ყოველთვის გვინდოდა გაგვეკეთებინა რაღაც, რაც იქნებოდა ჩვენი მცირე ბიზნესი, შეიძლება ასე დავარქვათ, მაგრამ არ ჰქონდა შესაძლებლობა. როცა გავიგეთ აწარმოეს საქართველოს პროგრამის შესახებ, გადავწყვიტეთ, რომ ყველაზე შესაბამისი ქალაქისთვის თან იყო ახალი. ეს იქნებოდა ბლინის სახლი გაგვეხსნა, ანუ ეს კრეპამანია. სადაც არის მრავალფეროვანი ბლინები, არის როგორც მარილიანი, ასევე არის ტკბილი, 16 სახეობის გვაქვს ბლინი რეალურად. ვცდილობთ, რომ მოხარებას შევთავაზოთ, რაც შეიძლება მრავალფეროვანი კრეპები. რა თქმა უნდა, ჩვენთან ასევე მოდიან უცხოელებიც, რომელთაც მოწონს და გვეუბნებიან, რომ კმაყოფილები არიან, რაც გაიხსნა ამით. სახელმწიფოს მიერ დაფინანსებული თანხით ჩვენ შევიძინეთ ძირითადი საშუალებები, ეს იყო კრეპის საცხობი აპარატები, მაცივრები და შევიძინეთ ასევე ავეჯი, რაც ჭირდებოდა ჩვენს ფარს. მანამდე ჩვენ არ ვიყავით დასაქმებულები, მაგრამ ახლა უკვე შეიძლება ვთქვათ, რომ ვართ პატარა ბიზნეს ქალბატონები, გვაქვს ამბიცია იმის, რომ განვითარდეთ. აი ეს ჩვენთვის არის ძალიან დიდი мотиваცია. ჯერ ბრენდი არ არის კრეპამანია, მაგრამ გვინდა, რომ გახდეს ბრენდი, ვიყოთ ბრენდი კონდეს, გაფართოებაც გვინდა და ვეცდებით, რომ ამისთვის ყველაფერი გავაკეთოთ.